და დაიწყო სწორედ რეგიონებში განვითარებული მოვლენებით. პირველ რიგში მინდა ხაზი გაუსვა, რომ ბოლო პერიოდში პოლიციაპტუ ძალიან ინტენსიურად მუშაობს, სისტემატურად იკრიბება და შევწყვეტ მნიშვნელოვან სტრატეგიულ საკითხებს. Am შეხვედრებს აქვს უკვე სისტემატური ხასიათი, მაგრამ როგორც ჩანს, კომუნიკაცია არ არის გამართული ჯერ რეგიონებამდე, რეგიონებში, სადაც ხდება ხშირად ამ პერიოდში, როდესაც ტესტირებები და გასაუბრებები მიმდინარეობს პოლიტიკური ნიშნით ადამიანების დასაქმებასთან დაკავშირებით გადაწყვეტილების მიღება. ხშირ შემთხვევაში მე მაქვს ცალკეული ფაქტები მხოლოდ, ცალკეული რეგიონებიდან ინფორმაციები, ამიტომ არ შემიძლია ვამტკიცო, რომ ამას აქვს სისტემური ხასიათი, ან ეს არის ცენტრიდან მომდინარე დირექტივა პირიქით. მე ვთვლი, რომ ეს არის ადგილებზე მიღებული გადაწყვეტილების საკლებად, სადაც ნაკლებად აქვთ ინფორმაცია კოალიციის მუშაობასთან დაკავშირებით. Ფაქტები არის ახმეტაში, გუშინ ამაზე იყო საუბარი, სადაც ერევიან არაუფლებამოსილი პირები და სტრუქტურები ამ პროცესში. Ფაქტები არის ლაგოდეხში, სადაც გაურკვეველი მიზეზების გამო მიზეს არასახელებენ რა ხდება. ქუთაისში მაგალითად 150 ადგილას იყო ვაკანსია 8 რესპუბლიკელმა, მე რესპუბლიკელებზე ვისაუბრებ. Gadalaha barieri და მაღალი ქულები მიიღო საკმაოდ, მაგრამ მხოლოდ ორი ადამიანი დარჩა იქ, სადაც მუშაობდა და სხვებს ისევ პრობლემები შეექმნათ. Მე არ მინდა იმაზე ვისაუბრო, რომ პარტიული ნიშნით უნდა ხდებოდეს დასახმება, რა თქმა უნდა არა, მაგრამ სწორედ პარტიული ნიშანი და სწორედ პარტიული კუთვნილება ხდება არგუმენტაცია, როდესაც გადაწყვეტილება მიიღება ადგილზე. Ჩვენს წევრებს ეუბნებიან პირდაპირ, მე რა თქმა უნდა გვარებს არ დავასახელებ და არც კონკრეტულ შემთხვევებს, მაგრამ რა თქმა უნდა არ ვლაპარაკობ ამას ინფორმაციის გარეშე. ეუბნებიან, რომ ზოგს ემუქრებიან, ზოგს ეუბნებიან, რომ უკეთესი იქნება თუ ისინი პარტიას დატოვებენ. Ამის ფაქტები არის, ახმეტაში დატოვა პარტია ერთმა ადამიანმა და ასევე თბილისში არის ამის ფაქტი, როცა პირდაპირ უთხრეს ძალიან დაბალი რანგის ჩვეულებრივი თანამშრომლის პოზიციაზე დანიშნის პირობად რესპუბლიკური პარტიის დატოვება. ამ ადამიანმა დატოვა რესპუბლიკური პარტია, მეტ ფაქტს ადგილი არ ქონია რესპუბლიკური პარტიის მხრიდან, მაგრამ მე ვშიშობ, რომ ამან შეიძლება მიიღოს ტენდენციური ხასიათი, სისტემური ხასიათი, სისტემატიური ხასიათი და ამიტომ მინდა აქვე დღესვე განმოცხადო, რომ ადგილებზე უნდა იყოს უკეთესი ინფორმაცია, უფრო მეტი კომუნიკაცია, რადგან ადგილებზე არ მიიღონ ამ ტიპის გადაწყვეტილებები და რაც უფრო მთავარია, არ ჩაერიონ არაუფლებამოსილი პირები და სტრუქტურები ამ პროცესებში. Მე როდესაც ვიგებ რაიმე პრობლემასთან, ამ ტიპის პრობლემასთან დაკავშირებით რეგიონში, რა თქმა უნდა, ვეკონტაქტები, კომუნიკაცია მაქვს ადგილობრივ ლიდერებთან, ჩემი პარტნიორი პარტიის ხელმძღვანელთან, მაგალითად ქართული ოცნების ხელმძღვანელთან, რომლებიც ხშირ შემთხვევაში არიან ან გამგებლები, ან მერები, ან საკრებულოს თავმჯდომარეები და მათთან პირდაპირ ვარკვევ რა სიტუაცია და რა პრობლემაა. ხშირ შემთხვევაში არავითარი პრობლემა არ არის, მაგრამ არის ფაქტები, როდესაც ისევ და ისევ პარტიული ნიშნით ხდება გადაწყვეტილების მიღება. Არის რეგიონები, სადაც რაიონები, სადაც ძალიან კოალიციურად და თანამშრომლო რეჟიმში მუშაობენ, მაგალითად ახალციხე შემიძლია დავასახელო და ბევრი სხვა, მაგრამ არის ცალკეული რეგიონები, როგორც ვთქვი, ქუთაისი, სადაც პირდაპირ დაპირისპირება აქვთ მაგალითად მერს და ჩვენი პარტიის ხელმძღვანელს ადგილზე სხვადასხვა საკითხებთან დაკავშირებით, ასევე როგორც გითხარით, ასევე მარნეული, სადაც პირდაპირ ხელს უშლიან ფრაქციის ჩამოყალიბებაში, ასევე და ლაგოდეხში, სადაც ორი თვის მანძილზე, როდესაც დოკუმენტები ყველაფერი მზად არის და ხელი ეშლებოდ ფრაქციის ჩამოყალიბებას საკრებულოში. Ამ ტიმის პრობლემებზე იმედი მაქვს, რომ გამახვილდება ყურადღება და ადგილზე აღარ ჩაერევიან არაუფლებამოსილი პირები და სტრუქტურები ამ პროცესებში. სხვადასხვა რეგიონებში, სხვადასხვა რაიონებში ასეთ ტიპის პრობლემებით კონფლიქტებს ხდება მხოლოდ ადგილობრივ დონეზე და ეს არ არის ცენტრიდან მართული პროცესი? Სწორედ ამაზე ვსაუბრობ. Თუ არის რაიონები, სადაც ერევიან ცენტრიდან არაუფლებამოსილ პირებზე ვსაუბრობდი სწორედ ამ თვალსაზრისით, იქ ყოველთვის იქნება პრობლემა, მაგრამ არის რაიონები, სადაც ადგილზე მოლაპარაკებები თანამშრომლობით, სწორედ ისე როგორც უნდა ხდებოდეს ადგილობრივ თვითმმართველობში მიმდინარეობს პროცესები და ამ ასეთ პირობებში პრობლემები არ იქმნება, მაგრამ არის ადგილები, სადაც ისევ და ისევ ჩარების გამო ხდება დაპირისპირებები და ხშირად პარტიული ნიშნით პირდაპირი ტექსტებით საუბარი, თუ დატოვებ პარტიას შეიძლება დაგასაქმოთ ამ ტიპის საუბრები. Მე ამ ეტაპზე არ დავასახელებ არავის გვარებს, იმიტომ ჩვენ ვაგრძელებთ ამ კუთხით მუშაობას, მეტი ინფორმაციის მიღება, სტატისტიკურ მონაცემებს და მინდა დავრწმუნდა, რომ ეს არ არის ტენდენცია, ეს არის ცალკეული შემთხვევები და ამას ბოლო მოიღება უახლოეს მომავალში. იმარაო უფლებამოსილ პირებს შორის საქართველოს პარლამენტის წევრიც აქცენტ
კი, ახმეტიდან არის პირდაპირ ამაზე ხაზგასმა, ზაქრო ქინქლაძე ამაზე საუბრობს, ეს ფაქტები იყო წინა საარჩევნო, თვითმმართველობის არჩევნების წინა არჩევნების შემდეგაც, მაგრამ ჩავთვალეთ, მაშინ ჩვენ ეს არ გაგვეხმაურებია, ჩავთვალეთ, რომ ამით დამთავრდებოდა, მაგრამ ამ მიმდინარე პროცესებში ისევ ხდება ჩარევა, როგორც აღნიშნავს ზაქრო ქინქლაძე, ისევ პარლამენტარის ზვიადაურის ჩარევით.